ყველა დღე მუშაობ. რას მიგამხენები? რა არის შვილო ეს? რა არის შვილო ეს? რისგან გაქვს? ეტლემისგან. რამდენი წლის ხარ ახლა? 15. ივიკო, ივიკო. რამდენს გაძლევენ ხოლმე აი ამ საფლავებს რო წმინდავ? ხან 29, ხან 10. რას ყიდულობ მერე შვილო? მივდივარ მაღაზიაში, ვყიდულობ პროდუქტებს. ვამუშაო, დავრჩები მშინანი. ყველა ძალიან რას ინატრებდი შენ? რას ვნატრებდი და საჭმელ. დედა ავად არის, მამა ავად არის, მამიდა არ ავად ვყავ. მე მელოდებიან ქაჭმექნე, როდი მიუტან. მუშაობ ბაბა, სხვა რა ვქნა. ნერვიულობ. ნერვიულობ. რაზე ნერვიულობ? აი, საქმე რო არ არის, არავინ რო არ ეძახი, რა მშია მაგაგ ნერვიულობ. და ასე. მშია და მაგაგ ნერვიულობ. მაბედნია ქოქა ამშია. ყველა ძალიან რას ინატრებდი შენ? რას ვნატრებდი და საჭმელ. აი დახედეთ ჩემ ნაშრომს ხედავ. რამდენი წელია შვილო ასე შრომობ? ხო, რა არის ერთი 5 წელი რაღაც რა. ვამშო მიმაჭვევ ქაჭმელ. არავინ არ მამაჭვევ. მშობლები დამემხოცებიან მშიმშინით. მეც მევკვდერია მაგრამ ჩავდე მე სამარაში. დამაყრიან მიწას და ეგ არის. გივიკო, ყველაზე ძალიან რა გაგახარებს შვილო? აი იქ გამახარებს, რომ როცა დასვენებული ვქნები. როცა მექნება კარში გაჭმენი. ყველას გთხოვთ, ვინც ახლა მისმენთ, ჩემო მადლიანო ქართველებო, გადააზიარეთ ეს ვიდეო, არ დაიზაროთ. მომეხმარეთ ვიდეოს გავრცელებაში, რომ ადამიანებამდე მივიტანო გივიკოს ისტორია. ეს ბავშვი 5 წელია ალაგებს ეზოებს, ალაგებს სასაფლაოებს და შრომობს, რომ საჭმელი მიიტანოს. ჯერ კიდევ 15 წლის არის. შევეწიოთ თუნდაც ერთი ლარით გივიკოს. ვითომ დამეხმარებიან ნანდედა. აუცილებლად დაგეხმარებიან გივიკო, აუცილებლად. აუცილებლად დაგეხმარება შვილო ხალხი.